გამარჯობა, ჩემი ძმა ყოველ დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ. არაფერს. ხო რა. პოსტა გათამაშებას ვაკეთებთ რა, ჩემ არსა და ოჟა დაგიმულით მე ვარ. ეე დაგიმულით არა ის. მიქაი გივა მიქელანჯელო. ვაკეთებთ. მე პამპიში მოვიგიან ბოტი. მიჟი ბოტში. და ნახე, ვაკეთებთ ორ ტანკს, ორ ტანკს. პანტოლანის აკაუნტის გათამაშებას ამოვიწყებს გავაკეთეთ გათამაშებას. სანდიჭა გადახურული და მეორე არის ერთი კონტროლი. აუ ემი და გროზა ახლა. და გადავიმოწერთ რა. კრეიზი მათი TikToker-ები. და აჩვენოთ გამოიწერეთ და ლაიქით არხი და გამარჯვებული გამოვლინდება ხვალე საღამოთი. რანდომ ორგის აი ის შეიძლება შეგვიძლია ჩანშე ერთი საღამო გარ გათავისუფლოს ჩანშე ერთი წუთი გაჩვენდით ნიკას ვეკითხე მე უიჩ აი ხო სამა გეკეთება რა გეკეთებდა რანდომ ორგის საიტი მანდ თუ რანდომ ორგის დახმარებით გავიგებთ ამ ერთის ვაფშე ვიღაც გამარჯვებულს ისურიც ორი გამარჯვებული გამოვიდა ხაში შენ ეხლა ერთ წუთი გაშვენდი ნიკას ვეკითხე ქრეიზი მეტიც რა თვა რა თვა ფარია ქვე თმები არ ძანდი ის თვა ბიშ